საღამომშვიდობის პირველ რიგში მადლობას მოგახსენებთ ჩვენს ეთერში მონაწილეობისთვის. თქვენ ალბათ უსმენთ ეთერს და ჩვენს ეთერში მოისმინეთ საკმაოდ მძიმე ბრალდებები და დეტალები კონკრეტული სინოდის ხდომიდან ის რაც ამ დრომდე საზოგადოებისთვის არ იყო ცნობილი. ყვირილი კვერთხის დავარდნა, პატრიარქზე გაწევა და ასე შემდეგ. პირველ რიგში როგორ შეაფასებთ ამ მოვლენებს და იმ განცხადებებს, რომელიც დღეს გააკეთა მეუფე პეტრე. დღევანდელ დღეს ზოგადად რა პროცესები მიმდინარეობს საქართველოს ეკლესიაში? კიდევ ერთხელ მოგესალმებით. Რაღაც დაგემალოთ და ალბათ დღეს ყველა პოლიტიკოსისთვის ერთ-ერთი ძიმე ეთერია ნებისმიერ ტელეკომპანიაში. ძალიან არასასიამოვნო დღე იყო ადამიანურადაც, ემოციურადაც, მორალურადაც, ფსიქოლოგიურადაც, არ ვიცი. პოლიტიკურადაც, რა თქმა უნდა, მოხარული ვიქნებოდი არამე, მხოლოდ არამედ 100,000-ობით საქართველოს მოქალაქე, მთელი ქვეყანა, თუ ეს ყველაფერი დღეს არ მოხდებოდა. მეტიც როგორც მინიმუმ მსგავს, ასე ვთქვათ, ბრალდებებს არ მოვისმენდით, ასე საჯაროდ და დავამატებდი, მოხარული ვიქნებოდი ასევე თუ რიგი საკითხები, რაც კი სინოდის ხდომის მიმდინარეობისას იყო განხილული, ავიცი ეს, რა თქმა უნდა, ეკლესიის საქმე, საპატრიარქოს საქმე არ გამოვიდოდა ასე ფართოდ სამსჯელოდ საზოგადოებაში, ვინაიდან მოსახლეობის უდიდესი ნაწილი სულიერ ნავსაყუდას უნდა პოულობდეს ეკლესიაში და სულიერ საზროს უნდა აძლევდნენ სასულიერო პირები და პირიქით არ უნდა ხდებოდეს შფოთვის შემოტანა საზოგადოებრივ ცხოვრებაში. რატომ ბატონ ნიკა ეს შფოთვა თქვენი აზრით? გვინდა რატო ეს რა თქმა უნდა განპირობებულია ბევრი პრობლემით, რაც სახელმწიფოში არსებობს, ეს დღეს არ დაწყებულა. ძალიან სამწუხაროდ კიდევ ერთხელ ხაზგასმის მინდა თქვა, დღევანდელი დღე რომც არ მომხდარიყო იმ სახით, რომ არ განვითარებულიყო მოვლენები, როგორც განვითარდა, ხომ ყველამ ძალიან კარგად ვიცოდით, რომ მათ შორის საპატრიარქოს თავზეც არ იყო უღრუბლო ცა და ამ პრობლემების შესახებ, რომელიც შიგნით საპატრიარქოში, ქართულ ეკლესიაში არსებობს, საუბრობდნენ არა მხოლოდ თეოლოგები ან სხვა სამოქალაქო პირები, თავად სასულიერო პირებიც კი. ძალიან სამწუხაროა, როგორც ჩანს, არის სხვა განშტოება პრობლემების დაწყებული იქიდან, რომ საპატრიარქოში მიმდინარეობს უკვე ღია ბრძოლა გავლენებისთვის, რომელიც არის ინსპირირებული როგორც შიგნიდან, ასევე გარედან, ასევე რა თქმა უნდა, ამ ყველაფერში ხელისუფლების როლი რბილად რო ვთქვათ, ასევე არის არაუმნიშვნელო და ასევე პრობლემა ჩვენი ძირგაუმთხრელი სახელმწიფოს მხრიდან მომდინარე, რომელსაც აქვს დაუყებელი სურვილი კონტროლი დააწესოს მაქსიმალურად ქართულ ეკლესიაზე, ვინაიდან მათ მშვენივრად იციან ქართული ეკლესიის როლი ქართული სახელმწიფოს მშენებლობის პროცესში ისტორიულად და რაც არის გარანტირებული ასევე კონსტიტუციურად, ისიც იციან, რომ ქართულ ეკლესიას უმნიშვნელოვანესი როლი შეტანილი აქვს არა მხოლოდ წარსულში, არამედ თამაშობს მნიშვნელოვან როლს ათწლეულსა და ხედავ თუ არა ამ პროცესებში გარე ძალების ჩართულობას, მე გულისხმობ ქვეყნის გარეთ ძალებს. რა თქმა უნდა, ამას ვსაუბრობ, სწორედ ერთი სიტყვით, არამეგულება ადამიანი საღათ მოაზროვნე, ვისაც სიამოვნებს ის, რაც ხდება ეკლესიის წიაღში. გულახდილი ვარ ამას, როდესაც ვამბობ, რა თქმა უნდა, თუ ჩვენ გვინდა ჩამოყალიბდეთ განვითარებულ დემოკრატიულ სახელმწიფოდ, საერო და სასულიერო სფეროები უნდა იყოს მკვეთრად გამიჯნული ერთმანეთისგან და მე იმედს ვიტოვებ, რომ მოხერხდება ადრე თუ გვიან, რომ ეკლესია დადგეს პოლიტიკურ ბატალიების მაღლა, ისე როგორც უნდა იყოს და პირიქით ხელისუფლება არ ერეოდეს ეკლესიური საკითხების გადაწყვეტაში. დღეს მე ამ ყველაფერს ვერ ხედავ, მაგრამ აქვე დავძენ, რესურს ხედავ ვითარების დარეგულირების და იმედია ეს ვითარება დარეგულირდება, ვინაიდან და რადგანაც
ეს ყველაფერი ძალიან უარყოფითად დაისახება ქართულ სახელმწიფოზე. ქართული სახელმწიფოზე მომავალზე. რა თქმა უნდა, თქვენ მე მკითხეთ, როგორ შევაფასებ ამ თუ განცხადებაზე. არ მაქვს არანაირი სურვილი შევაფასო, ვინაიდან მე მგონი ნათელია, არც ერთ ადამიანს არ ესიამოვნა ის, რაც დღეს მოვისმინეთ, რაც ვიხილეთ. ეს არის წმინდა სინოდის განსახილველი საკითხი და მათი პრეროგატივა რა განჩინებას გამოიტანენ. უბრალოდ მე როგორც საქართველოს მოქალაქეს, ასევე მოქმედ პოლიტიკოს მოლოდინი მქონდა რაღა დაგიმალოთ, რომ დღეს საუბარი შედგებოდა ასევე არა მხოლოდ მეუფე პეტრეს თაობაზე, არამედ მეუფე იაკობის თაობაზე იმ მედის მოლოდინიც ასეთი იყო, თუმცა დღეს მეუფე პეტრეს განცხადებამ გადაფარა მეუფე იაკობი. თუ შეიძლება. გასაგებია, ეს არის ის საკითხი, რომელსაც ვერც ერთი ცალკე სხვა აღებული სასულიერო პირი და არ ვიცი, მძიმე და უმძიმესი პრობლემა ვერ გადაფარავს, რამე თუ ის პრობლემა, რომელსაც მე გულისხმობ და უკავშირდება მეუფე იაკობის განცხადებას, არის ასევე ძალიან მძიმე. მოდით ადამიანური ენით ვთქვათ, რა ხდება. და მე ამოვიკითხე საპატრიარქოს, ანუ სინოდის განჩინებაში შემდეგი რამ, რომ რეალურად თავად სინოდმაც არ უარყო ის, რაც თქვა განჩინებით, არ უარყო ის, რაც თქვა მეუფე იაკობმა. ანუ ფორმის გამო გააკრიტიკეს და არა შინაარსის გამო. ეხა გასაგებია რომ მან მოინანია, გასაგებია მაგრამ აღსარება ჩააბარა, კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს არის ეკლესიის საქმე, წმინდა სინოდის საქმე, მაგრამ რა ვქნათ ჩვენ, რა ქნას მედიამ, რა ქნას მრევლმა, რა ქნას რიგითმა საქართველოს მოქალაქემ. კითხები არ დავსვათ იმ საკითხთან დაკავშირებით, რომელიც ეხება სახელმწიფოს ერთიანობას, ეხება კონსტიტუციური გადატრიალების მცდელობას, რა თქვა მეუფე იაკობმა, ხო? თქვა შემდეგი, რომ პრემიერ-მინისტრის კაბინეტში, მოქმედ პრემიერ-მინისტრის თანდასწრებით და მოქმედი შინაგან საქმეთა მინისტრის თანდასწრებით განიხილეს ის საკითხები, რომელიც არ უნდა განხილულიყო. და დღეს წმინდა სინოდმაც არ დაგმოვეს, კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს არ არის ჩემი საქმე, მაგრამ უბრალოდ აძლიერებს ჩემს არგუმენტს, რომ იქ არის მძიმე დანაშაულის ნიშნები და შედეგად რა მივიღეთ ხელისუფლების მხრიდან რა პასუხი ყრუკედელი. მეტიც ბოდვა უწოდეს მეუფე იაკობის იმ განცხადებას, რომელიც ჩემი წმენით არ არის ბოდვა. ნამდვილად არ არის ბოდვა. სინოდმა მტკიცებულებები არ მიიჩნია სათანადოდ. გასაგებია, ხო, გასაგებია, მაგრამ აქ აი გამარჯობა, დიახაც, აქ ჩვენ საუბრობთ. ამ გადაფარა მეუფე პეტრეს განცხადება. საერო და სასულიერო სფეროების მკაცრად გამიჯვნაზე, ხო, რომელიც კონსტიტუციურად არის დარეგულირებული, ხო? წესი და რიგით მართალია, ეს შეთანხმება დარღვეულია და ამის ილუზია დღეს მე მგონი არავის არ კონდეს და ხელისუფლებას აქვს აქ მნიშვნელოვანი როლი. და ბევრი, ასე თქვათ, თეორიული საუბარი ვარ გამოვიდეს, პრაქტიკულ მაგალითს მოგიყვანთ. მეუფე იაკობს და მე ვკითხვა მაქვს ყველა სასულიერო პირთა, ყველა მეუფეს და მათ შორის მე მგონი თქვენთან მიზანდება დიახ და ჩვენ აუცილებლად გთხოვთ გადაცემის ბოლოს მეუფე ანდრიას, რომელიც დღეს ესწრებოდა სინოდისობას. რა მეუფე ანდრიას, დიახ, მეუფე არა, ზოგადად რა კითხვა მინდა დავსვა. მეუფე იაკობს რომ დაესახელებია იმ გახმაურებულ შეხვედრის ფიგურანტად პოლიტიკოსი ნიკა მელია, პოლიტიკოსი გრიგოლ ვაშაძე, არ ვიცი, კობა ნაყოფია. მე ვფიქრობ, რომ ხელისუფლება დაუყოვნებლივ მოახდენდა რეაგირებას და მინიმუმ რამდენიმე საათში დაკითხვაზე დაგვიბარებდნენ. იმიტომ რომ ეს არის კონსტიტუციური გადატრიალება რეალურად, რაც კი მან ახსენა, ხო? ეხლა ამას ადგილი ქონდა, არ ქონდა. ეხლა ეს არის გასარკვევი. ბატონო ნიკა, ჩვენ აუცილებლად დაუსვამთ ამ შეკითხვებს ხელისუფლების წარმომადგენლებს. ძალიან ცოტა დრო გვაქვს და მინდა გთხოვოთ შეჯამება დღევანდელი დღის. კი ბატონო, ეს ვერ დარჩება მხოლოდ სინოდის პრეროგატივად. აქ სახელმწიფოს როგორც ჩანს ადგებოდა უმძიმესი დარტყმა სახელმწიფოებრივ საფუძვლებს. რაც შეეხება შეჯამებას, ძალიან რბილად რო ვთქვა, აი ეს არის უდიდესი დარტყმა ქართული სახელმწიფოსთვის, ამიტომ ეკლესია უმნიშვნელოვანეს როლს თამაშობს ისტორიულადაც და ახლაც და მე იმედს ვიტოვებ, რომ ყველა
სასულიერო პირი, ყველა პოლიტიკოსი, ყველა საქართველოს მოქალაქე ხელს შეუწყობს პროცესების დარეგულირებას. მეუფე პეტრე რაუდენ მიუღებელი განცხადებაც მას არ უნდა გაეკეთებია, თავად მეუფემაც, რომელიც სტუმრად ყავთ ანდრიამ ახსენა, უდიდესი ავტორიტეტით სარგებლობს მის ეპარქიაში, რომელშიც ძალიან ბევრი სიკეთე აქვს გაკეთებული მას და უდიდესი ავტორიტეტი აქვს. ჩვენ არ უნდა მივიღოთ კონფლიქტი გადაზრდილი განხეთქილებაში. ამიტომ ვფიქრობ, რომ ყველა სასულიერო პირსაც და პოლიტიკოსაც მართებს გონიერება როგორც არასოდეს. ერს ეხება უკვე ეს პრობლემა და არა მხოლოდ ბერს. გესმით? ამიტომ დიდი მადლობა გასაგებია ბატონ ნიკა და დიდ მადლობას მოგახსენებ გადაცემაში. იმედი დაასრულეთ და დაგემშვიდობებით. დიდი მადლობა მაქვს უკეთესი ხვალინდელი დღის იმედი. მადლობა. დიდი მადლობა